თქვენთან მინდა ალავერდი ვიყო. ჩვენ ერთმანეთი გავიცანით ისე დარეკვით. არ ვიცნობდი და მთხოვა რომ თუ აქ ჩამოვიდოდი ძალიან გავახარებდი მის ოჯახს და მის პატარა შვილს. მე ვუთხარი აუცილებლად ჩამოვალ მეთქი და მარწყვის კრეფაზე უნდა ჩამოხვიდეო. და კი მეთქი და გუშინ შევთანხმდით რომ დღეს ჩამოვსულიყავით. მე აქ ჩამოვედი კარგ ქართულ ოჯახში და ვიცოდი სად მივდიოდი. მე ჩამოვედი ჩემს შვილებთან და ჩემს შვილიშვილებთან, ჩემ რძალთან. მე და ჩემი რძალი პირველად გავედით დღეს ერთად. ვინაიდან ახალი მოყვანილია, გუშინ წინ მოვიყვანეთ. მე მინდა დიდი მადლობა მოგიხადოთ აი ამ დღევანდელი დღისთვის. მე მოვედი კაცურად, ქართულად და გულით მოვედი და სულით. მე როცა მეუბნებიან რა არის ცხოვრება, ცხოვრება არავინ არ იცის რა არის, ცხოვრება ეს არის. თუ გინდა რომ ადამიანთან იმეგობრო, უნდა მიხვიდე ოჯახი და ოჯახით უნდა იმეგობრო და იძმა კაცო.